ეს არის ჩემი პატარა მოგზალებული სათბური, სადაც მომყავს ჰოლანდიური ჯიშის სან ანდრია მარწყვი, მომყავს საზამთრო, კიტრი, პამიდორი და დეკორატიული მცენარეთა ნერგები. კერძოდ, ელიტარული ჯიშის კამელიის სახეობა, რომლის სახელწოდება არის ჯაპანი. ბამბრავლებ მათ დაგალმებით. ძირითადი ჩემი მიზანი იყო დეკორატიული მცენარეების ნერგების გამოყვანა, მაგრამ ამ პანდემიის პირობებმა შემაცრევინა გარკვეული მიმართულება. გამომდინარე იქიდან, რომ სასოსატო საკითხი პრობლემურია და გამომდინარე აქედან მეც გადავწყვიტე, რომ მებოსნეობისათვის მიმეხედა. თუმცა დეკორატიული მცენარეთა გამრავლება და მოყვანა აი ეს მაინც არ დამივიწია და აი სწორედ თქვენ ხედავთ აქ მოყვანილი არის დაკალმებით გამრავლებული, ეს არის ზემოთ რო გახსენე კამელიის ნერგები, ეს არის სუფთა კიპაროსები, სოხუმური აფხაზეთისში რო ხარობს და ესენიც დაკალმებით არის მოყვანილი. პარალელურად ამათი მომყავს თხილის განსაკუთრებული ჯიში, ესე იგი ეს არის ჯიფონი, რომელიც გაშენებული მაქვს ჩემს ბაღში. აი შეგიძლია გაჩვენოთ, ეს არის თხილის პლანტაცია, სადაც გაშენებულია იტალიური ჯიშის თხილი.